Hi, welcome to Bidabiri YouTube channel. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. თქვენ ხართ დიზაინერი? დიახ, მე ვარ დიზაინერი, მხატვარი, კოსტიუმების დიზაინერი. მოგესალმებით, მე ვარ დიზაინერი, მხატვარ-დიზაინერი, კოსტიუმების დიზაინერი. კიკო კიკო ჩაჩავა. მოგესალმებით, მე ვარ დიზაინერი, კოსტიუმების დიზაინერი კიკო ცავა. ჩაჩავა, ჩაჩა, ჩავა. ეხლა უნდა შევიდე როლში, ამიტომ არ გაიკვირდეთ, ცოტა ხანი სახეებს მიმიკებს. როგორ შევდივართ როლში? ესე რო იცინოდეს, აი ნახეთ, როგორი ადვილია. ეს ბრეისები უბრალოდ ამ როლისთვის გავიკეთე, თორე ისე არ მჭირდება მე. შემდეგი ელემენტი დავამატოთ, მაგალითად დიზაინერი რა შვებოდეს? ფრჩხილაში ჭანდეს. ქონდეს კოკა-კოლა. და ესე რო სვავდეს, აი. ჭიქაში რო იცინოდეს. შერჩევის ეტაპი დასრულებულია და თან ახალ მიკროფონი ძალიან გრძნობი არია, ალბათ. და ძალიან აქეთ არ უნდა ვილაპარაკო, ცოტა ესე უნდა გავი. თქვენ ხართ დიზაინერი? არ მეცვა გუში, გუჩი და პრადა, მეცვა სუსა და ჯინსი. ჯინსი. თან მიხდებოდა, თან მიხაროდა ჯინსი. ჯინსი. თან მიხდებოდა, თან მიხაროდა ჯინსი. ჯინსი. თან მიხდებოდა და მიხაროდა. ეხლა წარმოგიდგენთ ჩემს ნამუშევრებს. აი ეს მაგალითად. ეს კაბა შევქმენი ჩანთისგან, ჩანთა მაჩუქა ორი ნაბიჯის ჩანთისგან. ფერები დავამატე სხვადასხვა. აი ეს მაგალითად, მქონდა ადიელა, არაფერში არ ვიყენებდით. კიდევ აი ეს ხალიჩა გამოვიყენე ამისთვის, ამ მაგიდაზე მქონდა გადაფარებული ეს ხალიჩა და ეს მაგიდა ამ ხალიჩის გარეშე ძალიან კარგად გამოიყურება და ეს მოხსენით, ნახეთ, აქეთ ამ მხარეს ეს ხალიჩა. და აქეთ ფარდაა ჩვეულებრივი, ფარდა. არანაირი დიზაინი, არაფერი, ფარდა აქვს გადმოკიდებული. დიახ. ეს შლიაპა სხვათა შორის ჩემი გაკეთებული არ არის, ეს ჩემმა კურსელმა გააკეთა და აი ეს თვითონ ზედა ნაწილი ამ კაბის გადმოღებული მაქვს სხვა დიზაინ, სხვა მხატვარ დიზაინერისგან. და აი აქ არის ჩვეულებრივი ფარდა. აი ეს ჩემი გაკეთებულია. აი აქ ჩიტი როდის ნახეთ, აი ამ ჩიტზე გეტყვით ეხლა ნახეთ, ნახეთ. აი ამ ჩიტის დიზაინი გადმოვიტანე აი აქ ზურგზე. ნახეთ, ეს ზედხეთში არის ეს ჩიტი გამოტანილი ერთ-ერთში აქ. აი ეს წინიდან ეს ქალბატონი ის რასაც აცვია. ეს არის ფარდა ჩვეულებრივი. კიდე რა მაქვს? დიახ, მე ვმუშაობ ასევე მამაკაცის ტანსაცმელზე. ნახეთ. აი ეს ბიჭი, ამ ბიჭის დიზაინი მთლიანად არის ჩემი გაკეთებული. თავის ბიჭით, თავის ხელებით, ყველაფრით. აი ეს ბიჭი და ეს ბიჭი არის ზუსტად იგივე. ჩემი ზამთრის კოლექციაზე გეტყვით. ზამთრის კოლექციაზე გავაკეთე ესეთი რაღაც, მაშინ სპონსორი მყავდა Thaikold-ი. ესეთი ის გავაკეთე. და ყველა გაცივდა Thaikold-ის ყიდულობ აი ეს გავაკეთე მაგალითად. ეს რისგან გავაკეთე, მოიცადეთ. ეს ეს გავაკეთე ფარშევანგისგან. არანაირი არც ბუმბული, არაფერი, მთლიანად ფარშევანგი არის ეს, აი ეს ყველაფერი არის ფარშევანგი. ნატურალური ფარშევანგი. ეს ვებგვერდით ჩემი გაკეთებულია. ნახეთ? აი ეს გაზეთების დიზაინი მინდოდა ტანსაცმლად აქ და ეს მინდოდა ფონად, მაგრამ შემეშალა, აწყობისას შემეშალა და არა უშავს, ამას ჩავინიშნავ და გადავაკეთებ, კარგია რომ შემახსენეთ. როგორ გაქცით დიზაინერი? მე ვსწავლობდი სამხატვრო სკოლაში. მე დავამთავრე თოიძის სამხატვრო სკოლა, ვხატავდი ფერად ტანსაცმელს. მერე მინდოდა ძალიან ჩაცმა, მაგრამ ჩემი სცხვენოდათ ძმაკაცებს, ამიტომ მიწევდა ჩაცმა სახლში. როცა გამიწვიეს ჯარში, მიხაროდა ძალიან პირველად გამოცადე განსხვავებული რაღაც ჩამეცვა ხალხში ჯეკ ენ ჯონს, ჯეკ ენ ჯონს. რეალურად მანდ რო დავიწყე სწავლა, მერე გამიჩნდა იდეა მხატვრობის. თავიდან ვაკეთებდი შენობების დიზაინს და სადარბაზოს გავუკეთე ესეთი საყელო. ზუსტად ესეთი საყელო, პოლოს საყელოს და პოლოს სადარბაზო დაარქვეს ბიჭებმა მერე. ვიყიდე ფოტოაპარატი და მოდების ჩვენებებზე რო დავდიოდი, ვიღებდი ფოტოებს. და ხატვა ძალიან კარგად არ გამომდის და სახლში რომ მოვდიოდი, ამებს ვხატავდი ამ ზღვის ნამუშევრებს და ჩემებურად ვხატავდი, ცუდად ვხატავდი. სხვანაირად ვხატავდი და გამოდიოდა ორიგინალური სხვანაირი და აბსოლუტურად მისაღები ყველასთვის და ეს იყო ჩემი ასე ვთქვათ მთავარი ნამუშევარი. რა დაამთავრე? აპოლონ ქუთათელაძის სამხატვრო აკადემია, მალევე დაიწყო პანდემია. ვსწავლობდი Zoom-ში ტანსაცმლის დიზაინს, თარგების დიზაინს, ვეძებდი Google-ში, მე მაინც ჩემი ყველგან ვეცადე. ხო, ვერ გავხვდი ვერსაჩე. მე ცვა სუსადა, მე ცვა სუსადა, მეც ახდენ სუპერჰიროუს, რადგან ვამბობდი რაც მე მინდოდა. ახალი მეორადების მაღაზია გავხსენი სანამ მილოუსთან. მე არ მეცვა გუშინ გუჩი და პრადა, მეცვა სუსადა ჯინსი. ჯინსი. თან მიხდებოდა, თან მიხაროდა ჯინსი. ჯინსი. თან მიხდებოდა და მიხდებოდა ჯინსი. ჯინსი. მე დავამთავრე თოიძის სამხატვრო სკოლა, ვხატავდი ფერად ტანსაცმელს. მერე მინდოდა ძალიან ჩაცმა, მაგრამ ჩემი სცხვენოდათ ძმაკაცებს, ამიტომ მიწევდა ჩაცმა სახლში. როცა გამიწვიეს ჯარში, მიხაროდა ძალიან პირველად გამოცადე განსხვავებული რაღაც ჩამეცვა ხალხში ჯეკ ენ ჯონს, ჯეკ ენ ჯონს, ჯეკ ენ ჯონს. გადაამთავრე აპოლონ ქუთათელაძის სამხატვრო აკადემია, მალევე დაიწყო პანდემია. ვსწავლობდი Zoom-ში ტანსაცმლის დიზაინს, თარგების დიზაინს, ვეძებდი Google-ში, მე მაინც ჩემი ყველგან ვეცადე. ხო, ვერ გავხვდი ვერსაჩე. მე ცვა სუსადა, მე ცვა სუსადა, მეც ახდენ სუპერჰიროუს, რადგან ვამბობდი რაც მე მინდოდა. ახალი მეორადების მაღაზია გავხსენი სანამ მილოუსთან. დიდი მადლობა. მეც ვარ სუსადა, მეც ვარ სუსადა, ჯინს, ჯეკ ჯონს, ჯინს. დიახაც, ჯეკ ჯონს, დიახაც, ჯეკ ჯონს, მე სულ ჯეკ ჯონს, დიახაც, ჯეკ ჯონს, მე ვიცვამ ჯეკ ჯონს, დიახაც, ჯეკ ჯონს. ჯეკ ჯონს. ჯეკ ჯონს, მე მხოლოდ ჯეკ ჯონს, მე სულ ჯეკ ჯონს, დიახაც, ჯეკ ჯონს, ო ჯეკ ჯონს, მე სულ ჯეკ ჯონს, მე ჯეკ ჯონს, მე ჯეკ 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 ჯონს, მე ჯეკ ჯეკ ჯონს, ჯეკ ჯონს. ჯეკ ჯონს, მე მხოლოდ ჯეკ ჯონს, დიახაც ჯეკ ჯონს, ყოველთვის ჯეკ ჯონს,. დიახაც, Jackie Jones. Oh. Jackie Jones, მე ვიცვამ Jackie Jones. მე მხოლოდ Jackie Jones. დიახაც, Jackie Jones.